ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ თქვენ კაცო მორწმუნეები იმიტომ ხართ, რომ გაწყობთ ღმერთი იყოს. და ვინ თქვა, რომ ღმერთი იყოს მაწყობს? ჩემს ეგოიზმს და ჩემს ინდივიდუალებს არაფერიც არ აწყობს. ეს ბანალური, რასაც ვიტყვი, ტრის სიყვარული არავის არ აწყობს. არც მეორე ლოკის მიშურა არავის არ აწყობს, მაგრამ მარტო ესე მარტივად არ არის საქმე. შეიძლება ცხოვრებაში ისე იცხოვრო, რომ მაინდამაც დიდი მტრები არ გყავდეს და დიდი საპატიებელიც არ გქონდეს, თუ მოახერხე ეს. მაგრამ იქ არის მთელი რიგი ნიუანსები, ყველაფერს თავი რო დავანებოთ. ჩვენ გვაქვს ვალდებულება, რომ გავდეთ იესო ქრისტეს. გესმით, ეს და არ არის ეს კომფორტი. აი მაგალითად, ერთ-ერთი ადამიანი, დიდარი ჭაბუკი, მიდის უფალთან და ეუბნება, რომ რა გავაკეთო, რომ არადიული სიცოცხლე მქონდეს. მაგარია, ხო, ადამიანი ნახე, რასაც დიდარი უზრუნველყოფილი სახარებაში. უფალი ეუბნება, რომ ცნებები აღასრულდა და ჩამოუთვლის ძველი აღთქვის ცნებებს. ამ ყველაფერს ვასრულებ ბავშვობიდან. ისეთი კეთილშობილია უფალი, უყურებს და შეუყვარდა ეს ადამიანი, კეთილშობილი ადამიანია. მაგრამ ამი დამთავრდა მათი ურთიერთობა. მე რეუნება ყველაფერი დატოვე და გამომყევი. ის დაღონდება და წავა. ქრისტესთან ურთიერთობა ესე იოლი არ არის. შენ იტყვი რომ კაცო მე მდიდარი არა ვარ, ამაკ დასატოვი. აქ ფიზიკურ სიმდიდრეზე კი არ არის საუბარი. ძალიან ბევრი მდიდარი ყოფილა, მერე წმინდანი გამხდარა. არა. ახ ლაპარაკია შენ რასაც თვლის სიმდიდრე და ჩვენ ხო ვიცით სიმდიდრეს რას თვლი. აი მაგალითად, ჩემს სიმდიდრეს თვლი მე ჩემს სიმართლეს. ჩემს ღირსებას. ჩემს კაიკაცობას, ჩემს ბიოლოგიურ სიცოცხლეს, ჯანმრთელობას, ჩემს მეს, სიმდიდრე ვთვლი. ეს სერიოზული პრობლემაა. გესმით, ქრისტიანობა დისკომფორტში გამყოფებს. ესე მარტივად არ არის, მაგრამ როგორც კი შენში შემოვიდა რწმენა, რომ ის ღმერთია და შენ ღმერთიშვილობის განცდა შემოვიდა შენში და ძალაუფლება გეძლევა ღმერთიშვილობისა, უდიდესი პასუხისგებლობით იტვირთები და ეს ძალიან მნიშვნელოვანია.